რა ჭველებოდა გეიხარეთ, რა ჭველებოდა სუფრა შალეთ, რა ჭველებოდა გამოაცხეთ ეს პურუკადა. ჩვენი მასპინძლის მარანში სულ ხიდი და ქეიფია, ჩოღრო ჩოღრო მოვიაროთ ჩვენი რაჭადა. რა ჭველებოდა გევიხაროთ, რა ჭველებოდა სუფრა ვშალოთ, რა ჭველებოდა გამოვაცხოთ ეს პურუკადა. ჩვენი მასპინძლის მარანში სულ ხინი და ქეიფია, ოღრო ჩოღრო მოვიაროთ ჩვენი რაჭადა. წერეთელმა დაგვიბარა, თქვენ რა ვიცით რა დაბარა, დაგვისხადა გვალევინა ეს ღვინუკადა. ჩვენი მასპინძლის მარანში სულ ხინი და ქეიფია, ოღრო ჩოღრო მოვიაროთ ჩვენი რაჭადა. რა ჭველებოდა გევიხაროთ, რა ჭველებოდა სუფრა ვშალოთ, რა ჭველებოდა გამოვაცხოთ ეს პურუკადა. ჩვენი მასპინძლის მარანში სულ ხინი და ქეიფია, ოღრო ჩოღრო მოვიაროთ ჩვენი რაჭადა. წერეთელმა დაგვიბარა, თქვენ რა ვიცით რა დაბარა, დაგვისხადა გვალევინა ეს ღვინუკადა. ჩვენი მასპინძლის მარანში სულ ხინი და ქეიფია, ოღრო ჩოღრო მოვიაროთ ჩვენი რაჭადა. რა ჭველებოდა გეიხარეთ, რა ჭველებოდა სუფრა შალეთ, რა ჭველებოდა გამოვაცხვეთ ეს პურუკადა. ჩვენი მასპინძლის მარანში სულ ხინი და ქეიფია, ოღრო ჩოღრო მოვიაროთ ჩვენი რაჭადა. რა ჭველებოდა გეიხარეთ, რა ჭველებოდა სუფრა ვშალეთ, რა ჭველებოდა გამოვაცხვეთ ეს პურუკადა. ჩვენი მასპინძლის მარანში სულ ხინი და ქეიფია, ოღრო ჩოღრო მოვიაროთ ჩვენი რაჭადა. წერეთელმა დაგვიბარა, თქვენ რა ვიცით რა დაბარა, დაგვისხადა გვალევინა ეს ღვინუკადა. ჩვენი მასპინძლის მარანში სულ ხინი და ქეიფია, ოღრო ჩოღრო მოვიაროთ ჩვენი რაჭადა. რა ჭველებოდა გეიხარეთ, რა ჭველებოდა სუფრა შალეთ, რა ჭველებოდა გამოვაცხვეთ ეს პურუკადა. ჩვენი მასპინძლის მარანში სულ ხინი და ქეიფია, ოღრო ჩოღრო მოვიაროთ ჩვენი რაჭადა..